ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივნის გამოკითხვა დასრულდა. ირაკლი კობახიძეს სუში ოპოზიციის მიერ დაგეგმილი რევოლუციური სცენარის შესახებ საჯარო განცხადების გამო დაიბარეს. ლევან ფუჩხუას ვრთავთ ახლა პირდაპირ ეთერში. ლევან, რა განაცხადა ირაკლი კობახიძე? Devan Irakli Kobakhidze, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში გამოკითხვაზე დაახლოებით 1 საათის განმავლობაში იმყოფებოდა და მან მიმდებარე ტერიტორია დაახლოებით 50 წუთის წინ დატოვა, თუმცა მანამდე ბუნებრივია რომ მედიასთან გააკეთა კომენტარი. Irakli Kobakhidze გამოკითხვაზე დაიბარეს მის მიერ გაკეთებულ განცხადებასთან დაკავშირებით და ჩვენმა მაყურებელმა კარგად იცის რომ Irakli Kobakhidzem არჩევნებამდე 1 დღით ადრე ისაუბრა იმასთან დაკავშირებით რომ მას ჰქონდა ინფორმაცია რომ უშუალოდ არჩევნების დღეს ქვეყანაში იგეგმებოდა პოლიტიკური ძალების მხრიდან გარკვეული პროვოკაციები. Როგორც Irakli Kobakhidze აცხადებს, მან სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს მიაწოდა ინფორმაცია და გადასცა სიები უშუალოდ ვინც აპირებდნენ აი ამ ყველაფრის განხორციელებას და ასევე ისაუბრა პირველ წყაროსთან დაკავშირებით. ირაკლი კობახიძე აცხადებს, რომ ქვეყნის მასშტაბით შექმნილი იყო სხვადასხვა დაჯგუფებები, მათ შორის ეს დაჯგუფებები შედგებოდნენ ყოფილი ძალოვანი უწყებების წარმომადგენლებისგან, მათ ჰქონდათ იარაღი, ასევე ელექტროშოკი და ისინი აპირებდნენ რომ უშუალოდ არჩევნების დღეს განეხორციელებინათ სხვადასხვა სახის პროვოკაციები. ირაკლი კობახიძე აცხადებს, რომ ამ დაჯგუფებებს ხელმძღვანელობდნენ მიხეილ სააკაშვილი, დიმიტრი შაშკინი და ასევე დევი ჭანკოტაძე. ჩვენ თქვით მაშინ რომ შექმნილი იყო ჯგუფები, მათ შორის ეგრეთ წოდებული ეკიპაჟები, იმ ადამიანებისგან შემდგარი რომლებიც იყვნენ მათ შორის ყოფილი ძალონები, მათ ჰქონდათ გარკვეული ტიპის შეერაღება, რომლებიც მერე გამოჩნდა არჩევნების დღეს, თქვენ გახსოვთ, ადამიანები შეერაღებული გადაადგილებოდნენ, მათ შორის ჰქონდათ ელექტროშოკები და ასე შემდეგ. ეს ინფორმაცია ჩვენ ჰქონდა, რაც არჩევნების დღეს მოგვიანებით დადასტურდა კიდეც. ბუნებრივია, არავის არაფერში ჭირდება არჩევნების დღეს არც სასრული იარაღი, არც ელექტროშოკები. ძალიან კარგად ჩანდა ის თუ რა იყო მიზანი ამის უკან. ეს რაც შეეხება არჩევნების დღეს და არჩევნების შემდგომ პერიოდთან დაკავშირებითაც იყო გარკვეული გეგმები და ამასაც ჩემი ინფორმაცია მიმოწოდა, რა თქმა უნდა, სამსახურს. ჩვენ დავასახელეთ მათ შორის მათი ლიდერების გვარები. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მიეკუთვნება იმ სცენარს, რომელიც არის შედგენილი მიხეილ სააკაშვილის მიერ, რომელიც არის ლიდერი ამ მთავარი კრიმინალური დესტრუქციული პოლიტიკური ძალის და მასთან ერთად ამ კუთხით მოქმედებდნენ ასევე რამდენიმე წარმომადგენელი ამ პარტიის, რომელთაგან კიდევ ერთხელ დავასახელებდი მაგალითად დევი ჭანკოტაძეს, მაგალითად დიმიტრი შაშკინს, იყვნენ სხვები ჩართული ამ სცენარის განხორციელებაში. ეს ყველაფერი გეგმებოდა მათ მიერ. ბუნებრივია, ჩვენ გვჭირდება ასევე პრევენციული ზომების მიღება და ამასაც ემსახურებოდა ბუნებრივია ჩვენს მიერ მათთვის მიწოდებული ინფორმაცია. როცა საუბარია რევოლუციურ სცენარზე, ეს არის ძიმე სამართალდარღვევა, აქედან გამომდინარე ბუნებრივია ლოგიკური იქნება თუ სხვა სამართლებრივ ზომებს მიიღებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. რა შეეხება რევოლუციურ სცენარებს, ბუნებრივია ვერც სააკაშვილი, ვერც გვარამია და ვერც ჭანკოტაძე და ვერც ჩაშკინი საქართველოში ასეთ სცენარებს ვერ განახორციელებენ. ამისათვის მათ არ ეყოფათ არც სუფთა წარსული, ეს ერთი, არც ხალხის ხარდაჭერა და არც გონებრივი შესაძლებლობები. დღეს ირაკლი კობახიძემ კომენტარი გააკეთა საალქო კომისიებთან არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით და როგორც ირაკლი კობახიძე აცხადებს, იქ არსებული მდგომარეობა არის დაბალი პოლიტიკური კულტურის გამოხატულება. ეს საჩვენებს, რა თქმა უნდა, დაბალ პოლიტიკურ კულტურას, რაზეც მიანიშნებდა მაგალითად ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მისიის ხელმძღვანელი. ხო, სამწუხაროდ ჯერ კიდევ განვითარების პროცესშია საქართველოში პოლიტიკური კულტურა, როდესაც ხდებოდა ხმების გადათვლა, რაც შეგახსენებთ, არის უპრეცედენტო მოვლენა ქართულ საარჩევნო ისტორიაში. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ მიიღო გადაწყვეტილება ხმების გადათვლის თაობაზე, მიუხედავად იმისა, რომ ეს იყო უპრეცედენტო გადაწყვეტილება, ნაცვლად კონსტრუქციული მიდგომის გამოვლენისა, ამ პროცესის პარალელურად ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ატარებდნენ აქციებს, რაც არის მიუღებელი, რაც კიდევ ერთხელ მოწმობს მათ დაბალ პოლიტიკურ კულტურას. მაგალითად, გადაისინჯა 11 უბნის მონაცემები. ეს არის ეგრეთ წოდებული პრობლემური უბნები, ასე მიაშდათ შესაბამის გამსაჩივრებლებს, თუმცა გადათვლილი იქნა ეს 11 უბანი და გაირკვა რომ არავითარი არსებითი ხარვეზი ამ უბნებზე არ იყო. ყველაფერი ბუნებრივია ნათელია, დანარჩენი არის სპეკულაციები და ზუსტად იმ სცენარის ნაწილია, რაზეც ვესაუბრებოდი დღეს მე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს. რა შეეხება არჩევნების გაყალბებას, სამორჩეველზე ზეწოლას, მუქარას და შემდეგ, ასეთი ფაქტები არ არსებობს, რატომ? იმიტომ რომ ეს პრაქტიკა საქართველოში რადიკალურად შეიცვალა. ეს იყო ის კომენტარები, რომელიც ირაკლი კობახიძემ გააკეთა. მე შეგახსენებთ, რომ ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში გამოკითხვაზე დაახლოებით 1 საათის განმავლობაში იმყოფებოდა. მადლობა ლევან. ლევან ფოჩხუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.